მიმართებით თბილისის წიგნის მე-16 საერთაშორისო ფესტივალზე ექსპო ჯორჯიას მე-11 პავილიონში 29 მაისიდან 1 ივნისის ჩათვლით. მე მოგიწოდებთ ყველას, რომ არ გაუშვათ ეს შანსი, შეხვდეთ თქვენს საყვარელ ქართველ უცხოელ ავტორებს და იყიდეთ ძალიან ბევრი საინტერესო წიგნი. მოდით აუცილებლად, იმიტომ რომ მე ვიცი ზუსტად, რომ ძალიან ბევრი სიახლეა ჩვენი გამომცემლობებისგან ამ ფესტივალზე. მოდით წიგნის ფესტივალზე, წელიწადში სულ რაღაც 4 დღე გვაქვს წიგნომანებს, ბიბლიოფილებს იმისათვის, რომ სპეციალურ ფასად, იაფად შევიძინოთ ხარისხიანი ლიტერატურა. გელით 29 მაისიდან 1 ივნისის ჩათვლით მოიკითხეთ თქვენი საყვარელი წიგნები, შემდეგ იკითხეთ თქვენი საყვარელი წიგნები და ისიამოვნეთ ამ ყველაფრით, მით უმეტეს რომ ძალიან დაცხა და წიგნები გაგრილების საუკეთესო საშუალებაა დამიჯერეთ. წელს ალბათ უფრო მეტი წიგნი იქნება, უფრო მეტი მნახველი იქნება, მყიდველი იქნება და მკითხველი იქნება, რა თქმა უნდა. შენ მოდიხარ წიგნის საერთაშორისო ფესტივალზე?